მადლობა თავისუფლებისთვის. ქვეყანა დღეს 9 აპრილს დაღუპულებს და საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას იხსენებს. 35 წლის წინ რუსთაველის გამზირზე საბჭოთა არმიამ მშვიდობიანი მიტინგი ორლესული ნიჩბებით და მოწამლული აირით სასტიკად დაარბია. დაიღუპა 21 ადამიანი. ტრაგიკული მოვლენებიდან 2 წლის შემდეგ კი უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. მანჯიგაბელი აგიამბობთ. ძალიან მწარე დღეა და ყველას ძალიან კარგად უნდა გვახსოვდეს. ნახეთ რომ სავსე იყო რუსეთის ჯარით. ბედნიერი იმით ვარ რომ მე ამ აქტს ვაწერდი ხელს. ქვეყნის უახლეს ისტორიაში ორწლიანი სხვაობით საქართველოს 2-9 აპრილს იხსენებს დღეს, რომელიც დიდ ტკივილს და 1989 წლის უმძიმეს პროცესებს უკავშირდება და დღეს, რომელმაც შემდეგ ამავე ქვეყანას დიდი ხნის ნანატრი თავისუფლება მოუტანა. 9 აპრილის გმირთა ხსოვნის მემორიალთან მოქალაქეები სიმბოლურად ისევ სანთლებითა და ტიტებით შეიკრიბნენ. 35 წლის შემდეგ მათ, ვინც მაშინ რუსთაველზე იდგა, რუსეთის მიერ სასტიკი დარბევის გახსენება უჭირს. ჩემი დედა რო დაუწვა ტანკს, ესე ჩემ ძმას უთქვია, დედაო, ესი არ დაწვე, ესე დაწეკიო, რომ შემოვლენო. რა უგულები უნდა იყვნენ, რომ გადაგვიარონო. საშინელი დღე იყო. მაგრამ ამ დღემ გაამთლიანა და გააერთიანა მთელი საქართველოს მოსახლეობა. ეს მემორიალი 9 აპრილს შეკრების მთავარი ადგილი იყო წელსაც. დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო და მემორიალი ყვავილებით შეამკო პრემიერმა, დედაქალაქის მერთან და უმრავლესობის წევრებთან ერთად. გარდაცვლილთა სულების მოსახსენიებლად ადგილზე პანაშვიდი გადაიხადა პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიომუჯირმა. განსაკუთრებული დღეა. ეს იყო ქართველი ხალხის სულიერი შემართების, ერთობის და სამშობლოსთვის თავდადების დიდი გამოვლინება. ეს არის დღე, რომელიც ერთდროულად ასოცირდება ერთი მხრივ დიდ ტკივილთან 2 წლის შემდეგ ზუსტად განსახურდიას ხელმძღვანელობით სიმბოლიზმა, რომელიც საუკუნეების განმავლობაში გაყვება ამ თარიღს, დიდი სიხარული შეიძინა ამ თარიღს და ეს არის ამავდროულად გმირობის და ისეთი მაგალითის დღე, რომელზეც ჩვენი შვილები უნდა გაიზარდნონ. თავისუფლებისთვის დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო მემორიალთან სალომე ზურაბიშვილმა. რუსთაველის გამზირზე მემორიალთან მივიდა ოპოზიცია. 1989 წლის 9 აპრილიდან 35 წელი გავიდა და მაინც ამ დღის მოახლოებასთან ერთად კვლავაც მძაფრად განვიცდით ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში დატრიალებულ ქარტეხილებს, რომელთა შორის ეს თარიღი ერთ-ერთი გარდამტეხია. ეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის წერილია. შალვა პაპუაშვილი დღევანდელი დღის მნიშვნელობას სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. უმძიმეს ტრაგედიასთან ერთად 9 აპრილი არის ქართველი ერის თვითგამორკვევის და ერთობის დღე. ის აღგვაფრთოვანებს თავისი ერთსულოვნებითა და სულისკვეთებით, შემართებით და სიყვარულით და ამასთან დაგვაფიქრებს კიდეც, გვასწავლის და გვაფრთხილებს. 9 აპრილი, რომელიც ქართული სახელმწიფოებრიობის დამოუკიდებლობის აღდგენის დღეა, დარჩება ჩვენი ერის ისტორიაში გამარჯვების და ერთიანობის სიმბოლოდ, დღედ უდიდებულესი წამისა. 9 აპრილის მემორიალთან იმყოფებოდა დიპლომატიური კორპუსი. საელჩოებმა გამოაქვეყნეს განცხადებები. 35 წლის წინ განვითარებული მოვლენები გაიხსენეს და პატივი მიაგეს დაღუპულთა ხსოვნას საქართველოს მასშტაბით. 1989 წლის 9 აპრილს გამთენიისას საბჭოთა კავშირის შეიარაღებული ძალების ნაწილებმა თბილისის ცენტრში პარლამენტის შენობასთან მშვიდობიანი საპროტესტო აქცია სასანგრე ნიჩბებისა და მომწამლავი აირის გამოყენებით დაარბიეს. შედეგად 21 ადამიანი დაიღუპა, უმეტესად ქალები. მათ შორის სკოლის მოსწავლეები, 2000-მდე ადამიანი კი დაუდგენელი შემადგენლობის გაზით მოიწამლა. 1989 წლის 9 აპრილიდან 2 წლის შემდეგ ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა აღდგენილად გამოაცხადა და დამოუკიდებლობის აქტით ხელი მოაწერა დამოუკიდებელი საქართველოს დაბადებას. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს!